Sapatrolo Polizia Saprobileps, this Premier Minister Marusta, with Sikhashi Patrolistanam Shomlebi Tava Chegwan. Vanomerabishuli Ambosom Assetits Lebaram, Marto Rusta, with Aramet Svatsi Hebshits Mohteba. Taurobis Hansronelis Gegma Assetia, Patrolistanam Shomlebi Patim Rebzadam Hedolobas Gautam, that Sikhashits Asrix Dam Hareben. Premier Simediak Somskavsi Reporma, the Gadat Metaleba Tsihebshim, Gomare Obaskamoa Sorebs. Გამარჯობათ ბატონებო. ეხლა ჩვენ აქ ინსტიტუტური ორგანიზაციას ვაკეთებთ დროებით. თქვენი დახმარება დაგჭირდება, სანამ ჩვენ აქ გამოცვლით ხალხს, ესეც დავამყარებთ და დროებით მოგწყვიტავთ თქვენ ჩვენ საქმიანობას და სულ მოკლე ხანში, ასე ვთქვათ, თქვენ დაუბრუნდებით თქვენ საქმიანობას. Ჩვენ გვინდა რომ აქ ამ შენობებში მუშაობდეს ისეთივე ხალხი, როგორიც ხართ თქვენ და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ შეინარჩუნებთ სიმშვიდეს. Ჩვენ ახლა გავაგრძელებთ მუშაობას, შევცვლით სტრუქტურას და ეს სისტემა იქნება ისეთივე, როგორიც არის პატრული. Დიდი მადლობა და გთხოვთ შევუდგეთ თქვენ საქმიანობას. Გამარჯობათ. გამარჯობათ. Დიდი მადლობა მოგზაურობისათვის. Ახლა ჩვენ შევცვალეთ ხელმძღვანელი ამ ციხეში, ისევე როგორც ვაპირებთ შევცვალოთ საქართველოს ყველა ციხეში. Ჩვენ აქ შემოვიყვანეთ დამატებით პატრული. Და სანამ ეს რეორგანიზაცია მიმდინარეობს სახელმწიფოს წესრიგი, თქვენ დახმარებას დაგჭირდება, ალბათ თქვენი აქ ყოფნა მუდმივი მონიტორინგი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ჩვენ მეაუცილებლად ვითანამშრომლებ თქვენ სამსახურთან. Ჩვენ გვინდა ძალიან მოკლე ვადაში აქ დაამყაროთ წესრიგი და დაემსგავსოს ნამდვილ ქართულ ცივილიზებულ სისტემას და არა იმას, რაც ჩვენ ვიხილეთ დღეს ტელევიზორში. Ძალიან დიდი მადლობა და თქვენი მხარდაჭერის იმედი გვაქვს. Ჩვენ მზად ვართ, რომ ყველანაირი დახმარება აღმოგვიჩინოთ, რაც ჩვენს ხელთ არის. Დიდი მადლობა, წინასწარ. Დიდი მადლობა.